Scandal Shehova Parliament is Vice Speaker Murman Dumbadze, Batum Shimon Khtar incident, this is Lissamar, Lissakmea, Rachel Choshi, Party at House of Palisakartolo, Sarcho, the Sis, Pirueli, Nomeri, Mera Bogoberidze, Dumbadze, Sitwer, the Pizuko Showrats, Opashi Steps Brals. Pax Twitum Hilo Lebiskovs, Romalta Monacolida, Nirgovarum incident, Vice Speaker is Zmats Pigurids. Tris Bolos Mumkhtar, the Pirol, Satalepon, the commenter Sakateps Tawad Murman Dumbadze, Romalis Gogoberidze, stand up, Perebas, Aruar Hops, Keti Bojkova, the Talebit. ეს ის ადგილია, სადაც მერაბ ღოღობერიძის თქმით პარლამენტის ვიცე-სპიკერმა მას შეურაცხყოფა მიაყენა. თავისუფალი საქართველოს წევრი ყვება, რომ ქუჩაში მეგობრებს ესაუბრებოდა, როდესაც ავტომობილიდან სანომრე ნიშნით დუმ 777 დეპუტატი და მისი ძმა გადმოვიდნენ და ჯერ სიტყვიერად, შემდეგ კი ფიზიკურად დაუპირისპირდნენ. გადმოვიდა ვიცე-სპიკერი მურმან დუმბაძე, რომელმაც მომაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა, გადმოვიდა ნასვამ მდგომარეობაში მისი ძმა ნუგზარ დუმბაძე, სადაც ფიზიკურად მოხდა დაპირისპირება და ის რაღაც ცდილობდა რომ უნდა ესრა ჩემთვის აპირებდა უკანასიდენიდან გამოღებას იარაღის თუ დუბინკის თუ ესე შემდეგ რომ ის იზახოდა გაგანადგურებდა მოკლად ბრალდებებს მურმან დუმბაძემ დღეს მხოლოდ სატელეფონო კომენტარი თუ პასუხა პარლამენტის ვიცე-სპიკერი მოამბესთან საუბარში აცხადებს რომ მერაბ ღოღობერიძე მისი და მისი ოჯახის წევრების ასევე ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოების მისამართით გამიზნულ პროვოკაციებს დიდი ხანია ეწევა თუმცა დაპირისპირების ფაქტს არ უარყოფს და გამართლებასაც უძებნის ჩემი პერსონალური მოსაზრება, კაცი თუ დედაზე შეგაგინეს, აუცილებლად პასუხი უნდა გაეცეს. უნდა იცენოს ეს კაცი. მაჟორიტარის ბიუროში, სადაც მუშაობს, შეუძლია მოვიდეს ეს როლოს კვერცხი და წავიდეს. დღეს ჩემ ძმას გადაეყარა და მე ციხ ვიყავი და ჩემმა ძმამ ითავაზა. ალბათ, იმიტომ რომ პოლიციას მიმართე, პროკურატურას მიმართე, ადგილობრივ პოლიციას მიმართე, გესმით, ახლა თანამდებობის პირი ვარ და რამდენ ხანს ვითვინოთ. შემთხვევას ყავს თვითმხილველები, საჭარის ტელევიზიის ჟურნალისტი ემზარ დიასამიძე და ამავე არხის იურისტი მალხაზ ბოლქვაძე ინტერფრეს ნიუსთან საუბარში ინციდენტის არსებობას ადასტურებენ. თუმცა ჟურნალისტი ამბობს, რომ მურმან დუმბაძე უშუალოდ ჩხუბში არ მონაწილეობდა. Merab Gogoberidzestan ertat videkidav saubrobdit. Murman Dumbadze mankanit chamoiara. Jer iqo sitqvieri sheuratsqopa, shemdeg Murman Dumbadzis zma Nugzar Dumbadze gadmovida mankanidan da Merab Gogoberidze da is ertmanets fizikura daupirispirdnen. Murman Dumbadze fizikur dapirispirebashi archartula. Შუაში ჩავდექი და დავაშორე ერთმანეთს. ინციდენტი მალევე ამოიწურა და დუმბაძეების შემთხვევის ადგილიდან წავიდნენ. მომხდართან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე უკვე აღძრულია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით, გამოძიება 125 ცემის მუხლით მიმდინარეობს. ვითარებაში გარკვეულ პირობას დებენ ქართულ ოცნებაშიც. უმრავლესობის ლიდერის დავით საგანელიძის თქმით, პარტიაში ინციდენტზე ინფორმაცია უკვე მიღებული აქვთ. არსებობს ბუნებრივია რაღაც საკითხები, რომელიც ზოგი უშუალოდ პარტიაში უნდა მოიხარშოს, ზოგს ალბათ მეტი განსჯა დაჭირდება, გარკვევა გაჭირდება, რა იყო, როგორ იყო ნათქვამი. ინფორმაცია რა თქმა უნდა მაქვს, ზუსტი ინფორმაცია არ აქვს და გარკვევა მინდა. ინციდენტს გამოეხმაურა თავისუფალი საქართველოს ლიდერიც. ნამდვილად არის. ძალიან არასასიამოვნო ჩვენ დეტალებს გავარკვევთ, წინასწარ არ მინდა დაუსაბუთებლად რაიმე განცხადებების გაკეთება, მაგრამ საერთოდ უმჯობესი არის, რომ ასეთი ტიპის ასეთი ფორმით პოლიტიკოსებს შორის ურთიერთობების გარკვევა არ ხდებოდეს. Merab Gogoberidze, რომელიც ხელვაჩაურში პარტია თავისუფალი საქართველოს სიის პირველი ნომერია, აცხადებს, რომ მურმან დუმბაძე და მასთან დაახლოებული პირები აქამდეც არაერთხელ დაემუქრნენ. პარლამენტის ვიცე-სპიკერის თქმით კი ბოლო რამდენიმე თვეა გოგობერიძე მის ოჯახს მიზანმიმართულად შეურაცხყოფს და ამის შესახებ ადგილობრივი პოლიცია საქმის კურსშია.